და რა იყო მთავარი დღის განმავლობაში ახალი ამბების მოკლე მიმოხილვა ჩვენს ეთერში. ორი ახალი კლასტერი, მერეთი და ეგრეთ წოდებული საბურთალოს კლასტერი, საქართველოში რამდენიმე დღიანი ერთეული შემთხვევების შემდეგ ბოლო დღეებში კორონავირუსით ინფიცირების მომატებული რიცხვი დასტურდება. დღეს დილით ქვეყანაში 11 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ახალი პაციენტებიდან 8 საბურთალოს კლასტერიდანაა, ხოლო 3 მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მერეთიდან. რიცხვი განპირობებული ეპიდემიოლოგების მიერ პიკად მოწოდებულ მომენტზე მეტი შემთხვევები დღეისათვის. შეფასებას ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი აკეთებს. და უკავშირდება ბოლო დროინდელ შემსუბუქების ღონისძიებებს, მაგალითად ტრანსპორტის გახსნას, სხვადასხვა თქვათ კაფეების თუ ასე შემდეგ რისი უფლებებიც გაიცა, იმიტომ რომ ეს იმედად მოკლევადაში მოხდა, რომ ვერ დაუკავშირებთ აი ამ შერბილებს ღონისძიებებს. ჯერჯერობით არც ყოფილა ნათქვამი, რომ იქ დამთავრდა აფეთქება და არ არის ასე გრძელდება გადაცემა და ეს ჯაჭვები ჯერ გაწყვეტილი არ არის გადაცემის, ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს რაღაც სიახლე და ახალი ნამდვილად არ არის, ეს არის არსებული სიტუაციის გაგრძელება, უბრალოდ ჯერჯერობით ბოლნისში ვერ მოხდა შეჩერება ამ აფეთქების. არ უნდა მივეცეთ ილუზიას, რომ ჩვენ დავამარცხეთ კორონა. არა ბატონო, კორონავირუსული ინფექცია ქვეყანაში არის და თუ ჩვენ ამ შემსუბუქების და ეკონომიკის გახსნის პირობებში არ დავიცავთ იმ რეკომენდაციებს, რასაც იძლევა სახელმწიფო, ჯანდაცვის სფერო, დაავადებათა კონტროლის ცენტრი, მაშინ შეიძლება კონდეს ამ ტიპის მიკროაფეთქებები. ეს შემთხვევები, რაც ბოლო 3 დღის განმავლობაში ჩვენ გვქონდა, დღეს 11, გუშინ 26, იმის წინ გუშინ წინ 8, ეს არ არის, თქვათ, საშიში და პანიკის საფუძველი არ არის. გუშინ 31 მაისს ქვეყანაში ინფიცირების 26 შემთხვევა გამოვლინდა, საიდანაც 18 ბოლნისში დადასტურდა, 4 ეგრეთ წოდებული საბურთალოს კლასტერზე მოდის, ხოლო 4 საკარანტინო სივრცეში მყოფი პაციენტია. 30 მაისს კი ინფიცირებულთა რიცხვი 11-ს შეადგენდა. რესტორნების 30% არ გახსნილა და ეს ის ციფრია, რომელიც დარჩება, რადგან ისინი ვერც მომავალში შეძლებენ მუშაობის განახლებას, ამბობს რესტორნების ასოციაციის პრეზიდენტი შოთა ბურჯანაძე. მისი თქმით, სექტორის გამოწვევა არა დაწესებული რეგულაციები, არამედ არსებული მდგომარეობა და ტურისტული ნაკადის არარსებობა. დღეიდან მომხმარებლის გამასპინძლება ღია ტიპის რესტორნებში უკვე შესაძლებელია, თუმცა მაგიდასთან 6 ადამიანზე მეტი ვერ დაჯდება. მაგიდებს შორის კი დაცული უნდა იყოს 2 მეტრიანი დისტანცია. ზუსტად ერთკვირა ში 8 ივნის რესტორნები დახურულ სივრცეშიც შეძლებენ მომსახურების მიღებას. 3 თვე გაჩერებული ბიზნესის თავიდან ამუშავება დაწყება არა 0-დან, არამედ -იდან. აქედან გამომდინარე, უკვე დღესდღეობით 30% დაახლოებით რესტორნებისა უბრალოდ არ გახსნილა და ვერ გაიხსნება, ვერც მომავალში. და პროცესი თუ გარკვეული არ იქნა ბრუნვა შესაბამისი, რაც საჭიროა რესტორნის ფუნქციონირებისთვის, გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაძლებელია ასევე ამ 30% საერთო რაოდენობის 20% დაემატოს. ამ შემთხვევაში საბანკო დახმარება იქნება თუ სახელმწიფო დახმარება აუცილებლად მიმაჩნია და გარკვეულ წილად დღესდღეობით გარკვეული რაოდენობა რესტორნებისა ამ დახმარებას თუ სესხს ელოდება პასუხს, რათა ფუნქციონირება შეძლოს. როგორც შოთა ბურჯანაძე აღნიშნავს, რესტორნებში ფასები ზრდა არ იგეგმება. მისივე განმარტებით, მათ უძვირდებათ შიდა საოპერაციო ხარჯები, თუმცა ამას მოსახლეობაზე ვერ ასახავენ, რადგან გაზრდილი ფასებისთვის თავად მომხმარებლის მზაობა არ არის. ღია სივრცეების მქონე რესტორნებმა და კაფეებმა მუშაობა დღეს განაახლა. 8 ივნისიდან კი მუშაობას დახურული სივრცის მქონე ობიექტებით შეძლებენ. ეკონომიკის გახსნის გეგმით მარტში დახურული კაფეების და რესტორნების გახსნა 8 ივნისიდან იგეგმებოდა, თუმცა უწყებათა შორის მას საკოორდინაციო საბჭო მათი ერთი კვირით ადრე გახსნა ეპიდსიტუაციის გაუმჯობესების გამო გადაწყვიტა. ეროვნული და სამაგისტრო გამოცდების ჩატარების თარიღი კვლავ უცნობია. წელს მე-12 კლასელებმა სასწავლო პროცესი 20 მაისს დაასრულეს. რა გარემოში და პირობებით მოუწევთ აბიტურიენტებს, გამოცდების ჩაბარება კვლავ კონსულტაციის საგანია. როგორც ჟანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვას უპასუხა, აღნიშნულთან დაკავშირებით კონსულტაციები განათლების სამინისტროსთან მიმდინარეობს. ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ განათლების სამინისტროსთან, ისინი რა თქმა უნდა ითვალისწინებენ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელსაც ჩვენ გავცემთ.
და ჩვენ თვლით რომ გამოცდები ჩატარდება სრულიად უსაფრთხოდ ყველა იმ აბიტურიენტისთვის რომელიც წელს აპირებს გამოცდებში მონაწილეობის მიღებას. წელს ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობის მიღებას 19000-ზე მეტი აბიტურიენტი აპირებს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე ამბობს რომ ეგრეთ წოდებული საყოფაცხოვრებო კონდიციონერების გამოყენება კორონავირუსის გავრცელების რისკის კუთხით საშიშია. იქნება თუ არა გამოყენებული კონდიციონერები საგამოცდო ცენტრებში ჯერჯერობით უცნობია. ინფექციონისტის მაია ბუწაშვილის განმარტებით კი ამ დროს ვენტილატორების გამოყენება კიდევ უფრო საფრთხეშემცველია. როგორც წესი თუ კონდიცირება არ არის, მაშინ ვენტილატორებით ნაცვლდება ხოლმე. ვენტილატორები თავის მხრივ გარკვეულ რისკს შეიცავს, იმიტომ რომ აფრქვევს აი ამ ამოსუნთქულ თუ ამოხველებულ თუ ასე ვთქვათ წვეთებს და უფრო ადვილია ინფიცირება ვენტილატორით. ამიტომ ესეც არ არის გამოსავალი და თუ ვენტილატორებსაც არ გამოვიყენებთ, მაშინ გაუსაძლესი პირობები იქნება უკვე და დაკვეთილები დისტანციურად, სახლში თამაში, დაპატარავებული ტანსაცმელები. ასე შეცვალა ახალმა კორონავირუსმა ბავშვების ცხოვრება. 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს თავად პატარები გუყვებიან თუ როგორ აღნიშნავდნენ ამ დღეს პანდემიამდე და როგორ შეიცვალა მათი აქტივობები COVID-19-ის გამო. კორონავირუსმა ჩემს ცხოვრებას შეცვალა, სულ სახლში ვიჯექე და დღეს სახლიდან გამოვარდი. მოგვიხდა სახლში ყოფნა და აღარ იყო ისეთი მრავალფეროვანი ჩვენ ცხოვრება, როგორც კორონავირუსის წინ. ბავშვთა დაცვის დღეს სულ გამოვდივარ ხოლმე გარეთ, სულ ვერთობი საქანელებზე, პარკში, კინოში, არ დადეგები ხონდა და მე დაიწყეს ეს ონლაინ გაკვეთილებს უფრო სულ დაგვაქვს, მაგრამ დავალებები უფრო მეტი. ბავშვთა დაცვის დღეს კიდე, ანუ სულ ის ყოველ წელს როს არის ბავშვთა დაცვის დღე, გამოვდივართ ხან შეინობთ, ხან შეიძლება რამე აღსანიშნავადაც წავიდეთ. ყველამ რაღაცა წესები შეცვალა. დისტანცია მერე გარეთ გასვლა რო არ შეიძლება. ადრე მივდიოდი დასასვენებლად, აღნიშნავდი ყველაფერს. ამ კორონას დროს სულ შეცვალა ჩემი ცხოვრება, უფრო მეტად დავიწყე ლექსების წერა. ბავშვთა დაცვის დღეს სულ გამოვდივარ გარეთ. ვერთობი საქანელებზე. დედას და მამასთან უფრო მეტ დროს ვატარებ. თავისებურ პერიოდში უწევთ მათ ბავშვობის გატარება. მათ ეს პერიოდი არ დაავიწყდებათ. ბავშვებს ბავშვთა დაცვის დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ პრემიერ-მინისტრმაც მიულოცა. თავისებურ პერიოდში უწევთ ბავშვობის გატარება და ამას ეს ის იქნება, რაც მათ მეხსიერებაში დარჩება ყოველთვის. და მინდა მათ მიულოცო ეს დღე, მათ მშობლებს მიულოცო და თითოეულ ჩვენგანს მოუწოდო, რომ ჩვენ მოგვიწევს ბევრი შრომა იმისთვის, რომ ჩვენი ბავშვების, ჩვენი პატარების ცხოვრება იყოს უზრუნველყოფილი და რაც თავარია, მათ შეეძლოთ ასახელონ თავის ქვეყანა და გაუწიონ კონკურენცია მათანატოლებს, როდესაც უფრო დიდები იქნებიან. გავრცელებული კვლევებით ბავშვებში კორონავირუსის გავრცელების მაჩვენებელი დაბალია, თუმცა საქართველოში გამოვლენილი 794 შემთხვევიდან COVID-19 104 არასრულწლოვანს დაუდასტურდა. 723 შემთხვევიდან ამაქვს გაანალიზებული და 72 ბავშვია 0-დან 14 წლამდე ინფიცირებული და 32 15-დან 19 წლამდე ინფიცირებული, პირველი 0-დან 14 წლამდე შეადგენს 10% და მეორე 4.8%, მეორე ასაკი. დღეიდან ასევე განაახლა მუშაობა ყველა სახის მაღაზიამ და დიდმა სავაჭრო ცენტრებმა. ობიექტები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილ სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს უნდა აკმაყოფილებდნენ. სავალდებულოა თერმოსკრინინგი, დეზობარიერი პირბადეების დარება. სავაჭრო ობიექტების წარმომადგენლები ამბობენ, რომ რეკომენდაციების მაქსიმალურად შესასრულებლად აუცილებელია მოსახლეობის ჩართულობაც. შენობაში შესვლისთვის ყველა მომხმარებელს აუცილებლად უნდა ეკეთოს პირბადე და არ უნდა მოიხსნან შენობაში. მათ უნდა გაიარონ დეზობარიერი და იმუშაონ ლების სადეზინფექციო ხსნარით და შეიმოწმონ ტემპერატურა. ლიფტებში დაიშვება მხოლოდ 4 ადამიანი და ისინი უნდა იდგნენ ზურგით ერთმანეთთან. გასახლების დაკეტვასთან დაკავშირებით რეგულაცია არ მიღებულა. აუცილებელია გასახლების 2 საათში ერთხელ სადეზინფექციო ხსნარით გაწმენდა. ჩვენ სავაჭრო ცენტრის ტერიტორიაზე ვატარებთ მუდმივ რეჟიმში სადეზინფექციო სამუშაოებს, რაც შეეხება მაღაზიებს, შიგნით უშუალოდ თავად მაღაზიები უზრუნველყოფენ შიდა ტერიტორიის გაწმენდას.
Molebis gaxnis pirval dges mosuli momkhmareblebi aghnishnaven rom sagangebo mdgomareobis dros dasatsmels mkholod online qidulobdnen. Bavshebistvis upro ro sazapkhulo ar khonda da gamoqerit vakherkhebdit. Upro komfortulia khels rom mokideb upro kharis khsnakhav zomas sheamotsmeb. Akhamde am shopingobdi da rekomendatsiebs da sosat shekheba met da chebi akhlobebits maksimalurad vitsot qalare rekomendatsiebs. Ukraina sa karantino zomebis shemsubukebis akhal etapze gadadis aghdga sportuli darbazebis gaxsna da regionuli saavtomobilo mimosla. Nebadartuli ar kinigzis gadazidvebits. Germaniis qoveli meore mtskhobrebi tanakhma koronavirusis vaktsinis gaketebaze misi arsebobis shemtkhoveshi. Amis shesakhebi uqeba saagento DPA-is dakvetit chatarebuli kuleva, shedegebi dges 1 ivnis gamokveqnda. Polonurma aviakompania Lotma 2.5-tviani pauzis shemdeg shida avia mimosula aghadgina. Niderlandebshi mushaoba aghadgines kinoteatrebma, kafe restoranebma, muzeumebma da teatrebma, romlebits bolo 10 kveris ganmavlobashi dakhuruli iqo. Qvela datsesebuleba damstrata shezghudul raodenobas tsinasari chatsari tighebs.